Მოქმედი პოლიტიკოსებისა და რეპრესირებულთა საქმეები სიკვდილ მისულთა დახვრეტისა და დაკრძალვის ადგილები. Რა ინფორმაციას ინახავს ციხის არქივი? Თეა სიჭინავა მოგიყვებათ. Ეს ორი ვიწრო დერეფანი 300.000 საქაღალდეს ინახავს. Გაკვეთლებულ და ხშირად ობმოკიდებულ ფურცლებზე 300.000 ადამიანის პირადი საქმე წერია. Tu ai gaviziarept azers rom istoria quella drois bestselleria, gamodis rom tsikhis amtaroebze akhali, karga davizqebuli zveli, zogjer utsnobi, tan saidumlo da shesadzloa skandaluri sakitkhavi inakhebodes. Qvelapers da matchoris arkivsats tavisi istoria aqs. Tsikhis es arkivi 85 tsels itulis. Pirveli piradi sakme ak gasuli saukunis 20an tslebshi moxta. Bolo istoria ki 2003 წლით თარიღდება. Წლების განმავლობაში ეს არქივი ორთაჭალის ნომერ 5 საპყრობილეში ინახებოდა, თუმცა არც ერთი მკვლევარისთვის ის ხელმისაწვდომი არ ყოფილა. Ყველა საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს. Ამიტომ კითხვაზე თუ რა მნიშვნელობა აქვს ციხის არქივს, ისტორიკოსებს ერთი პასუხი აქვთ. Საინტერესოა ძალიან რამდენიმე გაგებით. Რა თქმა უნდა, ეს თავისთავად საინტერესოა. 2007 წელს ყოფილმა ხელისუფლებამ არქივს ადგილმდებარეობა შეუცვალა და გლდანის ციხეში მოათავსა. Თუმცა განთავსებიდან 2013 წლამდე მისი კარი არავის გაუღია. Ასე რომ ეს გაკვეთლებული საქაღალდეები 85 წლის განმავლობაში პირველად გასაჯაროვდა. დღეიდან ძველი არქივის ახალი ისტორია იწყება. Თქვენთვის თუ არის საინტერესო მუშაობის პროცესი აქ არქივში? ძალიან. აი ყოველთვის არის ახალი ისტორია. Vidre 300.000 ახალი ისტორია მკვლევარების ობიექტივში მოხვდება, მათ არქივის სპეციალისტები ამუშავებენ. დაახლოებით 3-4 საათი გვაქვს მაქსიმალური დრო, იმიტომ რომ ბაქტერიოლოგებმა გვეთხრეს, რომ ველო ჯამთელობისთვის საზიანოა და მაქსიმალურად ვიგებთ ჩვენს. Ეხა რა ეტაპზე ხართ მუშაობს? ფაქტიურად ეს ოთახი უკვე თითქმის მოურჩით. Ați văzut că gocul s-a cenit, maximum ar trebui să dau un taur, te gata, te văd ce mi-e cotat și. Celebis gamma vloba și gamma vlenili, dau de vreo bis gamma, s-a cahal de bis, nici nu l-au aninat, ili da zi ane bulia. O tahep și da grovil ma tschalma. Antisanitariam dau cura trebobam, bevris pira di sac miscoali ubrelo de tsașala. Dau de vreo bis gamma, bevris sac me practicul la dagarar se bops. Nețilis am urcit hoche și eu zlebele. Ise vreo gorț am gașave boli purțilebis. Nețilic sac miski aseti sahit cu tepa magalitat. Ia takze takorului patimris sac me. La sărța ați de bicihe sarkevși. Dromoč muli sa kahal de ebis gverdit, molot ne la cei zleba aseti jandris literatura sa tsaat de. Მაგრამ ყველაზე მეტად საინტერესო მაინც იმ საქმის მასალებია, რომელთა შესწავლამ შესაძლოა საქართველოს უახლესი წარსულის ისტორიაში ბევრი რამ თავიდან გადაწეროს. სამხედრო ტრიბუნალის განაჩენი, დახვრეტა და პირადი ქონების სრული კონფისკაცია. ყველაზე ხანდაზმული პერიოდის საქმეებში ასეთი ჩანაწერი ბევრი შეგხვდებათ. Ციხის არქივი ინახავს ამიერკავკასიაში დახვრეტილი ყველა პირის პირად საქმეს. Აქ შეიძლება ნახოთ, როგორც ფაბრიკიდან მოპარული რამდენიმე კოჭი ძაფის საქმეზე გასამართლებული ქალის, ფალსიფიცირებული ღვინის წარმოებისთვის დასჯილი მეღვინეების, ისე 50-იანი წლების ერთ-ერთი სამმართველოს უფროსის დაპატიმრების ისტორია, რომელიც ამ სქელ საქაღალდეში მოათავსეს. თუმცა ეს კიდევ ყველაფერი არ არის. Საინტერესო პერიოდები გვაქვს 37 წლიდან მოყოლებული, შეიძლება ითქვას დღემდე, რომელიც არის კონფიდენციალური და ამის გახმოვარების უფლება ჩვენ არ გვაქვს. Გვაქვს ბევრი მოქმედი პოლიტიკოსის პირადი საქმეები. Ყველასთვის ცნობილია, რომ რეპრესიების ძლიერი ტალღა 20-იან 30-იან წლებს მოიცავს. განაჩენის გარდა ამ საქაღალდეებში სხვა დეტალებიც ინახება. ეს დეტალები მხოლოდ ისტორიკოსების ინტერესის სფერო არ არის. Შეიძლება ახლა იმ ციხის ეგრეთ წოდებულ არქივში 1922 წლის მასალებში სწორედ ეს აი ამ დახვრეტილების და ამ გადასახლებულების ან ამ დაპატიმრებულების შეებით შეიძლება ნახოს ისტორიკოსმა. Ყველანაირად უბნევდნენ ზაკვალს ჭირისუფალს და ეს ჭირისუფლები ხშირად წლების და თვეების მერე იგებდნენ აი ამ გარდაცვალების თუ დახვრეტის ფაქტს.
Copilul patimris barati, patimari n, tabă de bulia tascras od da excels, sajeli svada excelit. Catauș plebis grapași mitite bulia, gardaițola atascras ormus da hutcels. Șendegi patimari, tabă de bulia tascras atcels, sajeli svada mitite bulia aris. Catauș plebis grapași celia, gardaițola atascras ormus da samcels. Asta-ți s-a fost chanet celebs, am catoteca și belșef debit. Am grepat și alergat să-mi tăie bolii gardațoale bismizezi. Mașina de limart să jule bine gămăm din are de ideal batopit. Își ni anta xurites, an prontis cine xaze gâng zavres. Sad darogur xuretnen sicdul mijjilebs. Sad gardațalavnen dagupulebs. Eset istoricose bistuș erdguari gămătuva. Versia beuria. Ერთი გადმოცემით რუსთავის გზაზე მდებარე ეს მიდამო უამრავ საიდუმლო სინახავს. მეორე ჯერ კიდევ შემონახული, მაგრამ უტყვი მემატიანე ორთაჭალის ციხის ეს ძველი კედლებია. Sajjelis umaglesi zomis sisruleshi moqvanis protsedura detalurat aravinitsis. Arsebuli versiit 30-iani tslebis shemdeg patimrebs mijrit khuretdnen. Patimarta dakhureta khdeboda svadasva tsesit 20-an tslebshi zalyan stikiurat aravitari tsesi ar arsebobda. Shemdeg rodesats dasakhureta raodenobam imata უკვე ერთი პიროვნების მიერ, ეს უკვე 30-იან წლებს განეკუთვნებს ამბავი, დახვრეტის ძველი წესი აღარ გამოდგებოდა და მოჰყავდათ ათეული ან ოცეული, ესე იგი 10, 12, 15, 20 ადამიანი, რიქსიაც აყენებდნენ რამდენიმე ათეულ ადამიანს და ხელმძღვანელის ბრძანებაზე ხდებოდა გასროლა და მათი ლიკვიდაცია. Ახალმა ხელისუფლებამ ძველი არქივი მემკვიდრეობით მიიღო და მის დალაგებას შეუდგა. Თაროზე შემოდებული საქმეები უახლოეს მომავალში აღიწერება და ელექტრონულ ბაზაში განთავსდება. Თუკი ხელისუფლება იმსჯელებს და არქივის ნაწილზე გრიფით საიდუმლოს მოხდის, მეცნიერებისთვის სასურველი ბესტსელერი ხელმისაწვდომი იქნება.